2018 წლის აგვისტოს ომის მონაწილის როინ შავაძის მკვლობაში ბრალდებული ორი ადამიანის მიმართ ნაფიცმა მსაჯულებმა გამამტყუნებელი განაჩენი გამოიტანეს. მათ 12-12 წლით თავისუფლების აღკვეთა შეეფარდათ. ერთი მათგანი აჭარის კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის უფროსის ყოფილი მოადგილე, მეორე კი ყოფილი სპეცრაზმელია. Ამავე საქმეზე ბრალდება კიდევ 8 ადამიანს აქვს წარდგენილი. შეგახსენებთ, საუბარია 2008 წლის 16 აგვისტოს მომხდარ მკვლობაზე. პროკურატურის განცხადებით, კუდის სპეცდანიშნულების რაზმის თანამშრომლები მთავარი სამმართველოს უფროსის ხელმძღვანელობით ბათუმში ერთ-ერთ კაფეში მყოფ როინ შავაძეს თავს დაესხნენ და ავტომატის კონდახების გამოყენებით სასტიკად გაუსწორდნენ. 2020 წელს სტრასბურგის სასამართლომ შავაძის სიცოცხლის უფლების დარღვევა დაადგინა. კონსტიტუციური უსაფრთხოების თანამშრომლებმა ყოველგვარი მტკიცებულების არსებობის გარეშე ჩაცხრილეს სასტიკად თავდაცვის სამინისტროს თანამშრომელი ჯარისკაცი როინ შავაძე. ალი ბალაძეს ბრალად ედებოდა როგორც განზრახ მკვლელობის ორგანიზება, ასევე განზრახ უკანონო დაკავების ორგანიზება, ასევე სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტება. ბრალდებულ მამუკა ბერიძეს ბრალად ედებოდა განზრახ მკვლელობა, სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტება და განზრახ უკანონო დაკავება.